რა საერთაშორისო დახმარება ჩემოდიოდა ქართული ოცნების მეშვეობით და აი ამ რუსული კანონის რაღაცა გაუგონარი კამპანიის წყალობით ჩვენ ესეც დავკარგეთ. დაკარგა ახალციხემაც, ისევე როგორც სხვა მუნიციპალიტეტებმა და ახალციხემაც მიიღო წერილი საერთაშორისო ორგანიზაციებისაგან, რომ ყველა ის დახმარება, რომლის მეშვეობით ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდებოდა, აქ ეს პროექტები შეჩერდა. შეჩერდა მანამ, სანამ ხელისუფლება არ შეიცვლება და დემოკრატიული ალტერნატივა არ გაჩნდება ქვეყანაში.